გამარჯობა მეგობრებო, დღეს ჩემ მეგობართან გადავიღებ Roblox-ს. ვთამაშობთ რომელიმე თამაშს. ჯერ ავარჩიეთ. აი მე რო შევიდე და შენ რო დამიჯოინდე პროსტა. ოღონდ თუ მოგვეწონება ჩემ გამომწერებსაც, მაშინ შევიდეთ. აბა რომელ თამაშში? აი ძალიან მომეწონა, აი მაგარი თამაშებია პროსტა. აი ეს ვითამაშოთ. ისა წითელი და ლურჯი გუნდი რო უნდა დაუპირისპირდეს ერთმანეთს, აი ეს არის. აგე ჩემთანაც არის. არა, არა. აბა რომელ? სხვა. მოდი სხვა არ ვითამაშოთ. აი აუ იცი რა მინდა? აი ეს ვითამაშოთ, მოიცა შენთან არის? აი ეს ვითამაშოთ. კაი, კაი, კაი. კაი, დაუჯოინდეთ, სახელს არ გამოვაჩენ. ისე უნდა, აუ გამოვაჩენე. კაი, არა უშავს. მერე წავშლი ვიდეოს რო გადავიღებ, მერე წავშლი. თორე ვინც ვიდეოს უყურებთ, არ დაიმატოთ. არ შეიძლება, იქნება არაფერი მოკლედ. მე და ილია შევდივართ ახლა და მაშინ გადავიღებთ, რა გადავიღოთ? Roblox Studio. გაგრძელდა. კაი, ეხლა შევალთ. ანუ ჩემი იტვირთება უკვე ილია უკვე შევიდა. ანუ ეს ეხლა გადავიღეთ, იმიტომ რომ Roblox-ი აღარ აქვს და წაგვეშალა ანუ. ხო, მე წამეშალა რა და მოიცა ცოტა სკინს შევიცვლი. აა ეს დამავიწყე, ამას რო ვთამაშობ თქვენ. ხო, მგონი შენი კატარა ვიყავი. გინდა კიდე ვიყო? არა, არა, ბავშვი ვიყავი. აა, ბავშვი ვიყო, კაი, მოიცა. მოიცა, შევიცვლი, მე ჩემ ძალიან გოგირდა გამოვიწყე. რომ მიჭედავდა. კიდე მიჭედავს. დავიღალე. ძალიან ბევრი ხარ ეხლა. აუ, ჩემ სად არის ისა? დამაუწყდა. მეგონა შევიცვალე. ავატარით. აი, აი ვიყო. ავატარი. აი უკვე ცოტა მე არ ვიცი ამ თამაში, მაგრამ აი პროსტა კაი. ანუ რა და ლაბუბის სკინს დავიყენე. აუ რატო არა, არა. მართლა ეხლა არა რა ვიცი. კაი, მაშინ დავიყენეთ სკინი, აი. კი, კი. ანუ ცოტა დიდი ხო. აუ ეხლა მე რო ვიყო პატარა. აუ, მე გავიზარდო? კაი. ო მაგრამ მე მიყიდე მაინც რა. ხო რა. მე პატარა ვარ. ყველაზე ძალიან გავიზრდები. ყველაზე ძალიან გავიზარდე. ჩემ წინ ვიღაცა არის და უკვე ნერვებს მიშლის. მე რატო არ გაქვს? უნდა დავიყენო. დავიყენე. კაი, წამოდი, წამოდი. ტანსაცმელი ან თეთრი მეცმევა, კაი. კაი, წამოდი და. სად? მოდო დამივიდე. სახლში წამო. მანქანით წამო. სახლში. არა, იცი რა გავაკეთო? რა? დამემართე სახლში. აუ, დამავიწყდა, მოდი მალე. ვაიმე. რა მაგარი მანქანაა? ხო. მოდი რა. სად ხარ? მოდი რა. ე, იცი რა. მანქანის მგონი. ცოტა ჩაუწირ თავს. ვიღაცა უნდა აგვიყვანოს ბიჭო. ვაიმე, თავს მერიმე უკან. ვაიმე, ისიც ჩაგვიჯდა. სანამ ჩაჯექი? რა არის? რატო მოვარდი? აუ ჩაჯექი და აღარ გადმოხვიდე რა. მალე ჩამო, ჩაჯექი. ჩაჯექი. აუ მაინც ჩაგვიჯდა. მაინც ჩაგვიჯდა. ჩემი ისა. აუ პატარა მოტო მინდა. No. გავაგრძელე. What the? ავიფეხვე, კარება არ ვიცი. მე ვიცი. იმ გოგოს მხარე მიფეხვა. Yes, იეს, გადავიდა. უნდა დავარტყა ეხლა. აპლა! გადაუარე. წადი კაცო. აი, წამოვიდა. შევეფეხო ყველაფერს. ეს გოგო რომ უყურე. უყურე. რითი მეტროც. დიდი ამბავი, გამადარემე მაიდარდი. სად არის სახლი? ჩემი სახლი დავკარგე. რა კაცო მაქსიმალური სისწრაფეა. არ მაინტერესებს, მთავარია მივიდეთ სახლამდე. აქ სასტუმრო, ჩვენი სასტუმრო. უბრალოდ ავიფეხე. განავიდე. ეს ყვავი რაღაც მოყვება რა. ჩვენთანია რა უარყოფ. ნო. შენ თოფი საიდან გაქვს? არ ვიცი, მე ეგ ვიცოდი, მაგრამ თოფი საიდან გაქვს ბიჭო? რა უსიხარ? აუ გაიწიო! აღარ მინდა. მართლა? წავედი. წავედი მე მარტო უნდა დავასწავლო. აი, ჩამისვა. ილია გადმოვიდა, უნდა დაგიჭიროს. მოიცა აგიყვან. ე რა გააკეთე? მე არაფერს არ გავაკეთე. შენ გააკეთე. მინდა დავ პატარამდე? მიდი მალე, შვილო. რამხელა ხარ ბიჭო? ცოტა, ცოტა დიდი. ოდნავ. მოიცა აგიყვან. არ მინდა ესე. ტარება ხო? მოდი. მოდი შერდი ერთ ადგილას. კი. ღამის პირველ საათში. შენ საიდან იცი? ტელეფონში ნახე? აბა ეხლა. არაფერს. Yes. წამოდე. ხო, მანქანა გაგვიფუჭდა. აუ, კაია. ტოიოტა იყო. სად ჩავდივარ პარკინგი სად არის? და მავიწყდა მეც. აგე. ეს არის სასტუმრო? ხო. ანუ აღარ აა სკოლა! მადლობა მიყავ. ვერ არის ეს. ვერ არის მართლა. მოდი შვილო. აი! მალე გაიქეცი შვილო, მოგიტაცებს. რამდენი ვიცინე ვიდეო კიდე იღებს და იქნება YouTube-ში დავდო. მოიცადე, რამე უნდა ავიღო. ანუ ყველას, ანუ აი მის სახელი დაიმახსოვრეს და ბანი დაადეთ ვინმე. მოიცა, აჰა, გამოვაჩინე. მოიცა ნიკოლოზ, მოწონი შემოვალ. ხო, კაი. მოიცა რა აუ მე ღარ დავედი. ბიჭო, შენ დავასპაუნე ეს მანქანა მეთქი. ხო, აი სუფთა მანქანა. ცოტა დიდი ვარ, ცოტა მე დიდი. და აუ დავქორწინდეთო ეს ამან საერთოდ დავქორწინდეთო. კაი, მოდი, ჩემო ძმაო. ეს ვერ არის. I'm not English, bro. ეხლა უნდა დავწერო, მე არ ვარ ინგლისური. და ეხლა რას იზამს? აუ რა მაგარი ის არის. I'm not.